შემიკაი, აუბიტურებაში მოხევი. აუ მე სამი კაცი მესურთ, მე ხატავები, ატოვიშავი, დიდი მე. აუბიტურება მე სამეც მოვიდა, მე ორი კაცი. რობოტები, რობოტები. ყველანი ვართ რობოტები. ეს არის solo showdown-ი, მაგრამ ყველანი ვართ რობოტები. აი კიდე მე უნდა ხდება. მოდი არ დაიზარო, შენი უმაგრესი ლაიქის დატოვება. წინა ვიდეომ თითქმის შეძლო 1 დღეში 2000 ლაიქს ასვლა. ამიტომ მოდი 2023 ლაიქზე შევიცადოთ და ვიყავნოთ ეს ვიდეო. დარწმუნებულიო, ყველა შეგვიძლია, იმიტომ რომ ვინც ჩვენ ჯეიმერები ვართ და ჯეიმერებს ყველა შეგვიძლია და ლაიქება. ვინ ჯეიმერები ვართ, ეხა ვივალაიქებ და ყველას ლეგენდარები მოგივარ და ყველაფერი მაგარი იქნება თქვენთვის. თუ დავალაიქებთ ეხავე და უკეთ 2000 ლაიქს ერთ დღეში, უნდა შევძლოთ 100 მაიმუნური პროცენტით. დავიწყინა. Всё, მარტივია ხო? ყველა ვიშევთ რობოტ ბრავლერებს, ა? ხოლოდ რობოტების დაპირისპირება. დერილი, ტიკი, რობიტი, ბარლი. Всё. Нани, Рико, Луц роботия, ის სხვა შეურის. Луц რობოა, ეს ახალი ბრავლერი რობოტი დაგვიანს. Спраутის რობოტია. Всё. Там აი Спраути, Рико, Лу, Сурджи, Нани, Нани, Барли, Робита, Тики, Дерили. Мы вина виго. Лу хор შეوردით вообще, Лутин. Моди Сурджи кутас დავითრე вообще, телепорტი შემელეპორტებებით. მეორე სტარია გვქე პირველი. ვნახოთ, ვნახოთ. დავიდა. ეხა მეჩა სკინები არ ითვლება. ძმაო, მეჩა სკინები დისკვალიფიკაცია პირდაპირ მეჩა სკინებს. მეჩა კროუ და მეჩა ბოო და ეგეთები არ გვინია რა, თუ შეიძლება. ხობა, მანგო ნახე როგორ ჩვენი პიროვნება არის. მიხვდა რომ ტელეპორტს გავაკეთებ. გინიოსი. ოხ, ჩემი კაი, აუბიტურებაში მოხევი. ჩემი. ენე ყოლა მხინე გამიგდეს ამ მაიმუნებმა. აუ, მიქეს არ შეიძლება მეჩა რა, მეჩა რობოტია, მაგრამ იგი არ შეიძლება. აუ. წესობა არის უბრალოდ და მეტი არაფერი, როგორ შეიძლება მეჩა თამაში. აბა. 20 წუთი გამრებაშია. 8 მოკვდება ახლა. აუ, ნახე, ორი იგეუთ რა წერია, ჩითირობა სახელი აქვს. მე ხი მოიხოდე ჩემ. ესე გადაგორდა, გადაგორდა, გადამოგორდა მაიმუნ. ასაპირებ, ნანი მარცხინა. გამბლმენის სერიოზული ვაიდი არის მე, საქართველოს ვაიდი არის. ოპა, всё, აბა ჰე მიქის დას. იზიზე განადგურა იმან სურგუტამ. всё, ნანისას მოიშორებს ხე მარტივად. და ის დერილა გადარჩება თავისთვის დაბოდიალოს. ის დერილა სად არის ვაფშე, მოიცა? აქ არის? სად? აი, აუ, სად მოიპარა ნახე შენ ჩუმჩუმად. სამდამდე მოპარულა. სურგუტამ რომ დაინახოს შეჭამს დერილას. დერილო ხონა იცადოსო ვაფშე მაქსიმალურად არ ჩანდეს. მაგის მიზანი უნდა იყოს ეგ ცხოვრისეული. ეგარ. всё, ეხა მოკვდა. აჰა. всё, ერთიც. და დაჟი შეინდო რაღაცა, უფლება მიცა ჯერ თამაშის. ეგრეთვის სპორები რო არ აიღო და დერილას აიღო, სპორები მაინც მოიგებდა სურგუტა. არ უნდა იცადო ვაფშე ტყილას ეგ. რატო გიშინი ერთიანი დერილა რა უნდა გიქნას, ვერაფერს გიზავს. 2-3 არ თხმა ხა მაქსიმუმ. всё, ეგარ იზიზე მე ჯეომ განადგურ, რაღაც შეთრობა სახელი ვერ ვკითხულ ბიზი სახელი. ხომა პსერ ახა აბი ახო ასიერვა ისე სულკუტას ხოლმე მაგრამ მე ისე ვიგივი ბროლე მოთი რიკოთი გამ არ რიკოს კედლები არ აქვს ვაფშე მოაფს ხა რიკოთი არ მოხვდ დერილა შეიძლება მიგორდე განადგურო მაგრამ სულკუტა თუ არის ჩემპიონებს განადგურო ვაფშე მაიმუნ ჩაკეტილი პრინცესი მაინც სულკუტა ჯობია ისეთი ამბები სპაუტ სასაზრია რა გადამოდები უკეთლო სიტუაციაში. ვაში, აუ, ლუთინ შეუვარდი ვაში. ლუთი გავრისკავ, რაც გამოვა, გამოვა, რა არ გამოვა, ნუ გამოვა. დავიდა. დავიდა. აუ, აკრო ისინი არ არის ვაფშე არაფერი. ფავორები მე საჭიროება. ოპ, იმენა ჩააკარა. აუ, ნანი ნახე. აუ, ნანი მე იტყმინება ფეხებზე კიდე ყოლა. აა, გავაკეთე ხამ ნანისინა. მე გადავებით ყველა რობოტურება არის ა რატო არისოთ მიკისტა რატო გაშიბული ვიყავი რატო არისოთ და მელუტებოდა როდის იმას ვიზავდი რომ მოვიკალი მაიმუნურად ჩაწყობილი ეგე რა შეიძლება გავშიშდი და მიყურებს ეგ გავშიშდა კი არ უთყავდა ნობა ეგე რა შეიძლება
კარლს რა უნდა რობოტებში შენუბოში? ჰა, როდინა გახდა კარლი რობოტი? ა კარლი რობოტია ხომ ბიჭებში თუ არა? არა, კარლი ვიღაცა ბიჭარბიენი კაცი ვიღაც. ანი რობოტია. იჟია ჩემი. რობოტისაც ფიქრობდი ისე კარგი იქნება. რობოტი მე ხა თუ გამოიცნოს ადალი მოკლავს. ძალიან აუ ნიკა სხვაგან ისრის ზედმიტად. მორტიზი. კარლი ხო არ ნო, კარლი რობოტია რი ხატო. აუ ნიკა რაღაც აერია ე. კიდე უკვე გადმოვიდა, თუ გადავარდებოდა რაღაც. აქ რა ხდი? მიშნახი რამდენი ხანი იდგა აქ ე? ალექსანდრო პრონახი რამდენი ხანი იდგა? თელი ცხოვრება მან იდგა. წავიდა. სო, მინუს მინუს კარლი. მოიხოდა მორტის ლოლი. ახლა რობოტი მიზავს ამეს? ჰა, ისროლა. არა? არის ისროლა ბიჭო. ახი მაქსიმო ვიასეკეთ. რაღაც დააგვიანე ხო? შეკრე. რაღაც ფაგან პირიქით რაღაც ხურ ვიჭედავს ან რაღაც გვიან ხوارაჩინებს ხალხს. რო ვეღარ დაინახა მე დაუწყოს რა. რო ხედავდა არის ისრო და. გენიალური ჩანაფიქრია რაღაც. რობოტი აშკარად წააგი ხო? რობოტი შო ჩაიკედა უბრალოდ. და ტირის. ახა ტირებს ნუბობა. ოუ, ნახე გენიუსი ნახე ტელეპორტის იმენა. ჩეთერია რა თიშინე. მორტის ლოლმა განადგურა. წავიდე ხე ისე სურჯის დავითრო. სხვა რობლერი თუ ვითამაშე არა, სხვა რობოტები თუ ვითამაშე. ნუ დერილი შეიძლება დერილის მარტივი ვიღაცა, მაგრამ სურჯი მირჩევნია რა. აშკარად. ტიკი აქ საშში იქნება. ტიკი თაქ რა უნდა ქნა თავზე რო. ზამართული იქნება ტიკი აუ. ну санн дерила дамдგება მოასწრო ხო ორივეს ვარტყავე გამაგა ეგ არის ო ორ ფავორია მოტის ლოლი მარცხნივ საშიში მოთამაშია წინა ხელის გამარჯვებულია ალფა გოს რასაპინე ხომ ცხოვრებაში ხო აი მე ვაი მე ამე უნდა ვიჩალიშვით ხა ა ჩემიკა ხო ой мис რო იყო ჩემი უკინა რა ისე ამოხრა გულის გახეთქო შემახეთქო ატიკიო ჩემი ხოპ ხოპ მინუს ტიკი ეხა ტელეპორტი არ გაკეთო სავარია გააკეთა რა თქმა უნდა ხოპ ხოპ кайა მინუს ისე ხოპ ამ მე ჩკარისილბილი და მაიმუნობები ავიწეთ გამოვიწიეთ გაიწია გამოიწია თხილა თხილა თიმასე ჩიჩკარი აქ კარგი დაბლა ხოპ მანგო ხილა ხილა ხობა აუ მე სამი კაცი მესურდ მე ხატავები ატოვშავე ერთი მე რა უბედურება მე სამეც მოვიდა მე ორ კაცს ძლივს ვიცილებდი მე სამე ჩემი და მე უთხი ბარ აი ხო ჩემი რა შოშავე იგით ხობა გამბლმენის კარგ პოზიციაშია მოკლავს არა ისა სუპერდირექტორი აა ეხა შეიძლება დაადგეს მანგოს არა მიქისტა მივიდა. ჯერ მიქისტას მოკლავს. ვაი მე! ბედი არ გინდა იმ და გადაეჯახა დმოიჯახა ყველაფერს. რა მოხდა ბაბა? ბაბა? ნახე არაკნია. ნახე ნანაგლები არის. მე რომ დამინახეს თამაში, სამი კაცი ერთად დამადგა და ეხა თამაში ჩება უკვე. ეგ ყველა ის 7 ფავორიანი რაღაც არავინ არავის ურტყავს. ეგ რა უბედურებაა იმ. შანსო თამაში მაქვს, რა თქვია. ბუდურება არის 12 მერე ისე ვერ გავალო ესეთი ბუდურება 37-ზე მადგებიან იმენ მოკალი გამბლმენი შო მოიგო მიხისტა ეგარი განადგურა სამი თამაში სამი გამარჯვებული მშვენიერი დაპირისპირება იყო